Batumis Aragbobaze Batumis Merias gadaetsa. Ღონისძიებას ფონდი ქართულ წარმომადგენლობა საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი, აჭარის მთავრობის თავმჯდომარე, მინისტრთა კაბინეტთან ერთად, ასევე მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები და სპორტსმენები ესწრებოდნენ. რაგბის ბაზა ორ მოედანს აერთიანებს. ბუნებრივ საფარიანი 5000, ხელოვნურ საფარიანი მოედანი კი 2484 მაყურებელზეა გათვლილი. სამშენებლო სამუშაოები ასოცია ატუმ 2014 წელს დაიწყო. სულ 7,355,000 ლარი დაიხარჯა. საერთო თანხიდან 3,000,000 ლარზე მეტი ბათუმის მერიამ, დანარჩენი კი ფონდმა ქართულ გაიღო. Ბოლო ათწლეულების მანძილზე სამწუხაროდ აჭარაში არაერთი სპორტული ობიექტი გავერანდაა და ყველა გულშემატკივარს გულისტკივილი იყო, რომ არ იყო საკმარისი სპორტული ობიექტები. ბოლო წლების მანძილზე დაიწყო აღმშენებლობა და ეს აღმშენებლობა გაგრძელდება, ეს არის ძალიან დიდი საჩუქარი აჭარის სპორტული საზოგადოებისთვის და დარწმუნებული ვარ, რომ აი ევროპის დონის სპორტული ობიექტებზე არაერთი საერთაშორისო ფონდთან ერთად ერთობლივად შევძელით ის, რომ გაგკეთებინა ეს ევროპული სტანდარტების შესაბამისი სარაგბო კლუბისათვის სამწვრთნელო ბაზა, რომელიც საშუალებას გვაძლევს არამხოლოდ ეს იყოს სამწვრთნელო ბაზა, არამედ აქ ჩატარდეს უკვე ნებისმიერი დონის საერთაშორისო ტურნირი. ჩვენ გადავცემთ ამას სპორტულ ბაზას ბათუმის სარაგბო კლუბს, ვიფიქრებთ სწორი მენეჯმენტის განხორციელებაზე, რათა უკვე გქონდეს შემოსავალი, ანუ დამატებით სხვადასხვა გუნდებს, სხვადასხვა ქალაქებიდან, სხვადასხვა ქვეყნებიდან შეეძლებათ ჩვენი კლიმატური პირობების გათვალისწინებით სარაგბო შეკრებები, სპორტული შეკრებები ჩაატარონ ბათუმში, ეს დამატებით შემოსავალი იქნება. ინფრასტრუქტურული პროექტები გრძელდება. დღეს ჩვენ მივიღეთ ბათუმში საერთაშორისო სტანდარტებით აშენებული რაგბის ბაზა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი რეგიონისთვის. დღეს აქ არის სამი მოედანი წარმოდგენილი. ამ მოედნებზე დარწმუნებული ვარ, მოხდება არაერთი გზის სპორტული შეჯიბრებები, საერთაშორისო დონის ღონისძიებები, ჩამოვა ძალიან ბევრი გუნდი სპორტული შეჯიბრებებისთვის და შეკრებებისთვის. ფაქტიურად აჭარა მზად არის ამისათვის, სპორტული ტურიზმის განვითარებისათვის. ესე ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებაა ჩვენი რეგიონისათვის.